Papirabs განათლების სამინისტროს სასკოლო სახელმძღვანელობის შერჩევას თებერვალში დამტკიცებულ გრიფირების წელს გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის და საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარეები გაეცდნენ. გამომცემელთა ერთი ნაწილისთვის ისევ მიუღებელია 2011 წელს დანერგილი წესი, რომლის მიხედვით უკვე გრიფირებული სასკოლო წიგნებიდან ტენდერის გზით უპირატესობა ყველაზე დაბალფასიან სახელმძღვანელოებს მიენიჭება. გამომცემლობები იმ გადაწყვეტილებასაც აპროტესტებენ, რომლის მიხედვით განათლების სამინისტროს სახელმძღვანელობის დასაბეჭდ და სტამბას თავადვე შეარჩევს. მათ პოზიციას იზიარებს გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციაც. თუმცა პრეტენზიები უსაფუძვლოა განათლების სამინისტროსთვის, რომელიც გრიფირების წესით 7 მილიონ ნახევარი ლარის დაზოგვას აპირებს. საინტერესო შეხვედრა იყო. მინისტრის მოადგილე საუხსენი, რატომ შეიძლება მოიტანოს მათ მიერ დამტკიცებულმა წესმა უარყოფითი შედეგი და გამოსავლის გზაზე ჩემი ხედვა შევთავაზე. ვიცი, რომ სამინისტრო გარკვეულ გამომცემლობებთან აწარმოებს მოლაპარაკებებს, თუმცა ჩვენ მხარს უჭერთ გამომცემელთა ასოციაციაში გაწევრიანებული გამომცემლობების პოზიციას. ვფიქრობ, მოლაპარაკებები უნდა გაგრძელდეს და შეირჩეს ოპტიმალური ვარიანტი. ჩვენ მივაწოდეთ ჩვენი პოზიციები, თუმცა ვიცოდით დაახლოებით მზად ვიყავით რა არგუმენტებიც აქვს ამმართველებით სამინისტრო და ისინი მყარად დგანან ამ არგუმენტებზე. ინფორმით, რაფორმითაც თავაზობთ გამომცემლებს, არ ვარღვევთ არანაირ უფლებებს. გამომცემელთა ასოციაცია თვლის, რომ არსებობს სხვა მოდელები, რომლებიც გამოიყენება, მაგრამ ჩვენ ასევე ვთვლით, რომ ყველა ეტაპზე ქვეყნის განვითარების არსებობს ის მოდელი, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამება ქვეყნის ეკონომიკურ შესაძლებლობას, შეესაბამება იმ საჭიროებას, რომელიც მაშინ დგას. ჩვენ ვაგრძელებთ კონსულტაციას, რა თქმა უნდა, და შევეცდებით, რომ საზოგადოების ინტერესი, როგორც ხარისხიან წიგნებში, ასევე საბიუჯეტო კუთხით, იყოს მთავარი. გრიფირების წესის გარშემო დავა წლების წინ დაიწყო. სასკოლო სახელმძღვანელობის შექმნა შერჩევის ახალი წესი ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს 2011 წელს ამოქმედა. დიმიტრი შაშკენის მიერ გამოცემული დადგენილების მიხედვით გრიფირება 6 წლიან ციკლს მოიცავს. იმავე წელსვე გაფორმებული ხელშეკრულება კი განათლების სამინისტროს უფლებას აძლევს, რომ გამომცემლობების მიერ შექმნილი და ტენდერის გზით დამტკიცებული სახელმძღვანელობები თავად დაბეჭდოს. სწორედ ეს წესია გამომცემლობების უკმაყოფილების მთავარი მიზეზი. გამომცემლები მიყენებულ ფინანსურ ზარალზე საუბრობენ და საავტორო უფლებების აღდგენას ითხოვენ. რა ეშველება ამ წიგნებს? ამ წიგნებს? მე ფიქრობ, მაინც იმედს ვიტოვე ყოველ შემთხვევაში, რომ სახელმწიფო დაფიქრდება, განათლების სამინისტრო დაფიქრდება და მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, თორემ ჩვენ მივდივართ კატასტროფისკენ. მხოლოდ ამ სივრცეში 320,000 სასკოლო წიგნია დასაწყობებული. თუმცა ქვეყნის მასშტაბით 1 მილიონი სახელმძღვანელოა, რომელიც სხვადასხვა გამომცემლობებმა საწყობებიდან ვერ გამოიტანეს. მათი ჯამური საბაზრო ღირებულება კი 24 მილიონი ევროა. ეს არის წიგნები, რომელთა შესყიდვაზეც 2012 წელს განათლების სამინისტრომ უარი თქვა და სკოლის მოსწავლეებისთვის განკუთვნილი იგივე ლიტერატურა ხელახლა თავადვე დაბეჭდა. მარგველაშვილი, როდესაც მოვიდა განათლების მინისტრად, ჩვენ ჩაბარებული ქონა მანამდე შაშკენის დროს ელექტრონული ვერსიები ჩვენი სახელმძღვანელოების. მას უთხრეს, რომ ელექტრონული ვერსიები ჩვენ აგვაქვს და ამათ ვინ ეკითხებათ? ვინ ეკითხებათ ამათ, რომ ჩვენ დაუბეჭდოთ, უფრო იაფად დაუბეჭდოთ? და წაგვართვეს ეს საკუთრებაა მთლიანად ყაჩაღური გზით ესე. ყველაფერი კი 2011 წელს დაიწყო, როდესაც განათლების მაშინდელმა მინისტრმა დიმიტრი შაშკინმა გამომცემლობების ხელმძღვანელებს, როგორც ამას თავადვე ამბობენ, იძულებით დაადებინა ხელშეკრულება, რომლის ერთ-ერთ მუხლში ეწერა, რომ სახელმწიფო უფლებას იტოვებს საზოგადოებრივი აუცილებლობის შემთხვევაში თავადვე დაბეჭდოს გამომცემლებისა და ავტორების მიერ შექმნილი სასკოლო წიგნები. ამიტომ ამ წიგნების ელექტრონული ვერსიები ყველა გამომცემელს სამინისტროში მიატანინეს. რეალურად ეს იყო ხელების გადაგრეხვის პოლიტიკა. ამიტომ ყველა გამომცემელი მცემლობა წავიდა ამ რისკზე, თუმცა ჩვენ განათლების სამინისტროს მხრიდან გქონდა გარანტიები, რომ ეს უკიდურესი ზომები არ იქნებოდა გამოყენებული. თუმცა დიმიტრი შაშკინის ხელშეკრულების ეს პირობა არ გამოუყენებია, მაგრამ ის განათლების მომდევნო მინისტრმა გიორგი მარგველაშვილმა აამოქმედა. როგორც გამომცემლობების ხელმძღვანელები აცხადებენ, მათ მიერ შექმნილი სასკოლო წიგნების ელექტროვერსია ავტორებისავე გვერდის ავლით სახელმწიფომ თავად დაბეჭდა. ეს პროექტი კი საზოგადოებამ გაიცნო სახელით უფასო სასკოლო წიგნები. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით სწავლა საშუალო სკოლა არის უფასო. ჩვენ თვლით თავს ვალდებულად, რომ ყველა საჯარო სკოლაში და ეს არის 650,000 ბავშვი, მშობლებს არ უხდებოდეთ
ბოლო კაპიკის ოჯახიდან გატანა და ბავშვებისთვის ამ საშუალებით სახელმძღვანელოს ხიდვა. განათლების სამინისტროს მაშინ ისედაც ჰქონდა უფასო წიგნების პროექტი, მაგრამ ის მხოლოდ სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის მოიცავდა სასკოლო წიგნების გადაცემას. გამომცემლობების გვერდისავლით მათივე სახელმძღვანელოების დაბეჭდვამ კი სკოლის ყველა მოსწავლე მოიცვა. 2016-2021 წლების ეროვნული სასწავლო გეგმა უნდა შემუშავებულიყო და ახალი სახელმძღვანელოები უნდა შემოსულიყო. თუმცა სწორედ ამ გამომცემლობებთან არსებულმა პრობლემამ გადაწია ეს პროცესი ჯერ 2017 წლამდე, ხოლო წელსაც ვერ მოხერხდა ამ პროცესი და გადაიწია უკვე 2018-2019 სასწავლო წელს. 2012 წლის შემდეგ განათლების სამინისტროს გამომცემლობებთან ამ თემასთან დაკავშირებით დიალოგი აღარ ჰქონია. ხარეები მოლაპარაკების მაგიდასთან მხოლოდ რამდენიმე თვის წინ დასკდნენ. თუმცა ჯეჯელავას უწყებაში 25 შეხვედრის შემდეგაც კი კონკრეტული შედეგი არ დამდგარა. უმწოვეს პრობლემად კი ის რჩება, რომ განვლილი 5 წლის განმავლობაში ავტორებს სასკოლო წიგნების განვითარებაზე აღარ უმუშავიათ, არადა ახალი სასკოლო გეგმის მიხედვით მომავალი სასწავლო წლისთვის ახალი წიგნები უნდა შეიქმნას. გამომცემლობები კი სამინისტროს კვლავ არენდობიან.